ისეთი არა. ასე იგი ძველი სიმღერები მაყრული იყო
ნადური ყოყანის სიმღერა. და ამ ფერებ ღერობდნენ და აქიდან მე რომ ხმა მქონდა ეს ევღე. დეუბრა. აქიდან ღერობ და ვარ ახლაც. კონცერტში ნახმყოფნი ვარ. სადაა ვიყავ კონცერტში? თბილისში დიმინახე ზათი. სკოლაში იყვნენ დები, თამარა და ეთელი. და იმას მასწავლეს თავიდან, მესამე კლასში ვიყავ. მე გავიზარდე, ჯარში წავედი, იქაც მოვაწევდი ამას. ამურის კეთება ვინ გასწავლა? ვინმე არ უსწავლებიო, ბატონო, დია. მე თვითონ შავაიშკენი, შავაჩიე ხე, რომელი ხეც უნდოდა, ხე კეთდება ცაცხვიდან. მასალა. მისი. ჩაჭრი, უფრო მემორჩილება ისე იგი. უფრო მემორჩილება და ჩატია ცოტა. და თან ადვილი ამოსაჭრელი მაგით. კეთება კიდო ასე ხუთი ისე ასე კუსოკები. იმით კეთება. მაგრამ მე ძლიანი გავაკეთე. არი ძლიანი აქ. ყველაფერი ძლიანი აქ. ამაში. ჩემი ნაწარმოები ასე. შემე ფტავაბა. ყველაფერს გუკეთებ. სიმებს ამნახულობ. შემე ფყიდულო ქალახში. ოდა პირველი ხმა, მეორე ხმა, მესამე ხმა. ნოტების დავყვები აგერთავ და ქვევით. დავყვები, ნახავ ნოტს, დავსვამ ტოჩკაში. ნახავ, დავსვამ ტოჩკაში. ნახავ, დავსვამ და ასე. ამ თან მიმდევრობით ნახავ, როგორც ფანდულ შეშვენის ისეთი. ისინი და ნოტები. ყველაფერი. თუ არ დუკამე თვითონ მოხელე. ისე არ იყიდება. აგ ხმა უნდა შეესწავლოს კლიენტმა. უნდა შეესწავლოს ხმა მისი. ზედაპირი უნდა იყოს ყოველთვის ნაძვი. აი ზედაპირი. ნაძვი, ნაძვის ხე. Oh,
სიმღერებს ახლა როგორც ასეთი ჩემი ოჯახი სიმღერ მომღერალი ოჯახი მქონდა მე არა მე აჭარისწყალზე ვსწავლობდი გუნდში მონაწილეობდით ხო მაგრამ ეს ძველი სიმღერები მაინც ამღერობდით ო გუნდში მონაწილეობდი მე რამ სოფელში დაუბრუნდით სოფელში ქორწილში ასე და დიდებზე მონაწილეობდი მე აგე სოფლის კლუბთან არსებული იყო იქაც გარეთნებული და საერთოდ ცეკვა და სიმღერა მე მსიამოვნებდა და საერთოდ ალბათ დედის გენებში იყო რომ იქ ტაიაშვილის მომღერალია ის ახმედი იყო ერთი აქ იმ ჩვენებურების ჟურნალზე გარედან კანზია ის ჩემი კვიდრი ტაიაშვილია ო გუმბარიძე გუმბარიძე ახმედი ალბათ ო ზედა მაჭახელია და ბიზაშვილებია ესე იგი რატომ ალბათ დედის გვარში იყო და мама ჩემის გვარში ახლა მომღერალი და მოცეკვავე არის მოშრადა სიგორადა არის არის ახლა მეტყვით ახლა მოშრადა სიგორადა ეჩუკალოთხაიტა მოშრადა სიგორადა მოშრადა ამას მე მე იყო და ამა მოყივლება ის აქ მათ ორი გიტკმია რა გამოა მაგის რა მია გამოა ჩესთა ფოლკლორი ჯგუფი ვაჭახელა ეხვა როდის ერქვა ეხვას 66 წელს ჩამოყალიბდა ამას ამში იყვენ ყადი კახიძე იყო ქიბაროღლი ძველი გვარი მერე იყო ჯემალ კახიძე მის მამაში მამაში ბასი კონდა ძალიან დიდი გოდრი დადგემდა ბასი ხუთ კაც უდრიდა ამის მამამისის ბასი ჩვენო ძეგმანდით კონცერტში. мама ჩემი იქნებოდა. ხო. კონცერტზე ძეგმანდით. კიდო მიგვეხლავალიკო. ჰო? მოხუჩი ვინ იყო კიდო? ბექია, ბექია კახეძე. ბექია კახეძე. ხო. ჩემი ბიბიაშვილი. ბექია კახეძე იყო. გვიანი ხაშამბეგურას ამბობდა. ხო. მოდა 7 კაცას. ამაშვე ვერ ამბობ. არ არიან ამდენი ჩვენთან. 7 კაცი არ ვარ. ხაშამბეგურა და შვიდ კაცა. მაგას ვერ ვამოთ. ეს გამოჩენილია. თორემ ეს ხშირად მიმაშებოდა მღეროდან ამათ და გავლენაც ჰქონდა იმ დროში. ვენ არ ვერიხეთ მაგას? აღარ ამღერიმა ჩვენ არ ვართ იმდენი შვიდი კაცი. ბერები იყვნენ იგი. ვენ ახალგაზრდები იყავით? ჩვენი ცოტა ახალგაზრდები იყავით და ჯიჯეი შვილიო გვესტუმნა თბილისიდან. მაგი ატარებდა ჩვენთან კონცერტ ხშირად. ხო და მაგან მითხრა ამათ როგორ მიყევი შენო ახალგაზრდა ხარ შენო მაშინ ახალგაზრდა ვიყო ხო და მითხარა უშმინე მივდოდი კამპანიის დროს ყანი დროს როგორ ებნებიან ყანის სიმღერას ქოჭიზე როგორ ებნებიან მაკურუს თანათარო მივყევ ამათ უკვე გეველ მათ ხაზზე გამიყვანოს მათ დიელო ყანის სიმღერა ყანის სიმღერა დააკვირ ამას ახლა ვიმღერებ ახლა ვიმღერებთ ო შამარგეში ელო ო ო ო Hey, yeah.
ეს ასე მოკლედ თქვით რა, ყანაში ხომ ამთავდება ეს. ვიდი სამილის მეორე გუნდია, მესამე. Oi mone la gattavda Oi gelo gattavda Oi gelo gattavda Ai lo di che mo gattavda Volom di di che mo volom di Oi hoi la gattavda Oi lo gelo gattavda Oi lo gattavda ეს ყანის თავში ავალთ ეს სიმღერა ახლა თან იჩეხებოდა ეს თავდება გათავდაო ანა გათავდა ახლა მაყრუს უმღერით კაცო ის გოგოს კუთხეს წევიდოდა მაყარი რამოდენიმე კაცი ო ამას შეაჩერ იმ გოგოს პარტიას ეყოლოდა რამოდენიმე კაცი მომღერალი აქეთაც ეყოლოდა და ეს ბიჭის მხარე მოსლით ხან დახდებოდა და ერთ მხარეს ისინი მღეროდნენ მეორე მხარეს ისინი მღეროდნენ ალტიათ ეუბნებოდნენ ამ სიმღერას. ესე იგი დოდოფლის მხარეს კუთხეს და ბიჭის მხარეს კუთხეს და ამას უწოდებდნენ მაყრუს, რომელსაც ყოველ სახლთან ახლოს მივიდოდნენ, მაშინ იწყებდნენ ამ სიმღერას და მთელი ოვაციით შეხტებოდნენ ცეკვით, თამაშით. კოშეში დადგა და დამთავრდა სიმღერა. მე რეკ დუქსები ჩეკვალო. დათა ნაჟები. ელა ხემო მოყვავე წაშენა ჩუმია დავო. მასწავლებელი ყველი უნდა მონე და დავკადავო. ხლა მოყავ. ჰაიდან ვიცი?
Banobidan vici, banobidan. Babai samunda. Rom. Kotile biromi kho. İkom içek vebden. Şunom konda demez çek vardı da demiş abi. Şunom. Şunom. Oh. İşte şunom çekmiş şunom konda. İko şunom am ya jöle burat vam. Çekmebi, ya çekmebi ko. Hadi ko kıyakla mevmi çekme. Lekus vit vit. Şalaho. Abhazuri. Veli horumi. Kintauri. Kintauri. Aşeni kvelas çekme avdi ne. Vigal bit va ahlat mi çekme. Etal. Gandagana, Gandagana. Gandagana, mele Gandagana, ya mele imes mele gamogonilia. Zegnul vuzakti, zegnuda, ase vicek vedit ma tan davam gerebit. Tan dam gereba ekhra im vicek va. Ya. Akhla agama, agama khos. Millet khoromi aris kido. Çapmuli. Millet khoromi. Halkish ertat. Hadi gitse bir şamata. Şairebit. Khoromi. Şairebit amperiya. Noysa. Khoromi. Modit. Hadi başla. Hadi. Böyle kalırsın. Aşetti ya. Aşetti mi sen? Ya hadi. Nay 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 da deli go deli go de la. Nay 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 no da deli go de lo. Nay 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 da. La ma di sha. Deli mon